მოგესალმებით, ვაგრძელებთ ინტერვიუების ციკლს სხვა კუთხე. მე გურამ იმნაძე ვარ და ჩვენი დღევანდელი ინტერვიუს თემა არის შექმნილი პოლიტიკური კრიზისი. ჩვენ აღმოჩნდით დიდ კოლიზეუმში, რომის კოლიზეუმში და უყურებთ გლადიატორთა ბრძოლას. როდესაც პური არ არის ერთადერთი, რაც გჭირდება, რაც შეგიძლია მისცე და დაამშვიდო, დააშოშმინო შენი დამშეული მოსახლეობა, არის თამაშები. და ორივე ოპოზიციაც და მთავრობაც თამაშებს გვთავაზობს. ჩვენ დღევანდელი ინტერვიუს სტუმარი არის გიორგი მაისურაძე, ფილოსოფოსი, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი და სწორედ მასთან საუბარში შევეცდებით ვაჩვენოთ არსებული კრიზისის ის ფენები და შრეები, რომელიც ხშირად არის ხოლმე გამოტოვებული მიმდინარე პოლიტიკურ დაპირისპირებაში. ძალიან ხშირად არსებული პოლიტიკური კრიზისის მთავარ ფაქტორად სახელდება ხოლმე პოლარიზაცია, თუმცა აქცენტი არ კეთდება იმ სოციალურ-ეკონომიკურ სირთულეებზე და სხვა ფაქტორებზე, რაც რეალურად ქმნის არსებულ პოლიტიკურ კრიზისს. ცხადია, პიროვნული ფაქტორები ან ცალკეული ხდომილებები, როგორც არის არჩევნები ან კონკრეტული პოლიტიკური ფიგურის თუნდაც სასამართლო პროცესები, მნიშვნელოვან გავლენას ახდენს პოლიტიკურ სტაბილურობაზე, პოლიტიკური განვითარების პერსპექტივაზე, მაგრამ ეს არ გვაძლევს საშუალებას, რომ ასევე ვილაპარაკოთ სხვა საკითხებზე, როგორც არის პანდემიასთან დაკავშირებული გამოწვევები, როგორც არის სოციალური სირთულეები, დასაქმების პრობლემები და სხვა ბაზისურ საჭიროებებზე ჩვენი მოსახლეობის ფართო ჯგუფების ხელმისაწვდომობა. ამ საკითხებზე მეტიც არათუ ჩვენი პოლიტიკური სპექტრიც კი ნაკლებად საუბრობს და იშვიათად თუ ახერხებენ ჩვენი მოსახლეობის ფართო ჯგუფების საჭიროებებზე არტიკულირებას და ამ საკითხების პოლიტიკურ დღის წესრიგში შეტანას. მოგესალმები, გიორგი, კიდევ ერთხელ. მადლობ, ასევე. როდესაც ჩვენ პოლიტიკურ კრიზისზე და ზოგადად კრიზისზე ლაპარაკობთ, რას გულისხმობთ ხოლმე აი ამ კრიზისში? თუ ჩვენს პოლიტიკურ დისკურსს შევხედავთ და გავაანალიზებთ, აქ ყველაფერი დაყვანილია პიროვნულ ფაქტორებამდე და ფაქტობრივად რაღაცა ესეთ თეატრალური სანახაობის ფორმა მიიღო. კეთილი და ბოროტი ძალები ერთმანეთს ებრძვიან და ეს კეთილი და ბოროტი პერსპექტივით მიხედვით ორივე მხრიდან კვალიფიცირდება ასე. და შტაბეშტილება დარჩება ესეთი, რომ ერთადერთი პრობლემა დღეს არის აი ეს მთავრობას, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და მათ ცალკეულ პერსონებს შორის დაპირისპირება და მეტი პრობლემა ქვეყანას რეალურად თითქოს არ აქვს. და აი ამის ფონზე საერთოდ დაგვავიწყდა, თუ მედია იქნება, პოლიტიკური წრეები იქნება, პარტიული პოლიტიკური დღის წესრიგი, პარლამენტი, ასე შემდეგ, დაავიწყდა ის მთავარი პრობლემები, რომელიც ქვეყანას აქვს და რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, შეუდარებლად უფრო მნიშვნელოვანი არის, ვიდრე პიროვნული დაპირისპირებები, რაოდენ სამართლებრივ თუ პოლიტიკურ სფეროებს არ უნდა მოიცავდნენ. ქვეყანა, სადაც ფაქტობრივად რა შეიძლება დაერქოს 12000-ზე მეტით გარდაცვლილი რო ყავს და ყოველ დღე 70-80 ადამიანი გარდაცვლილი ემატება, ეს არის ფაქტობრივად გენოციდის მდგომარეობა, რა. ხო, მთავარ პრობლემებს რო ვსაუბრეთ, მართლა პანდემია და მართლა 12000 გარდაცვლილი უკვე დაახლოებული ადამიანები. აი, განცდა გვაქვს, რომ არ არსებობს პანდემია. არ არსებობს ეკონომიური კრიზისიც არ ქვია, რა. ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა სრული მოშლის ფონზე. რაღაცა წარმოუდგენელი სოციალური უსამართლობის ფონზე. ხო, იმ პირობში როცა მართლა ამდენი უმძიმესი პრობლემა არის, ხო, რაღაცებზე ვილაპარაკეთ, რაღაცებს ვერც ჩამოვთვლით სრულყოფილად, ხო, პანდემია იქნება ეს სოციალური თუ ეკონომიკური პრობლემების აგარეო ვალის უპრეცედენტო ზრდაა და ინფლაცია, ხო? აი რატომ ხდება, რომ ეს საკითხები რაღაცნაირად როგორ ხდება ეს, რომ აი ეს საკითხები გამოტოვებული არის დღის წესრიგიდან, ამ საკითხებზე ჩვენი რიგითი მოქალაქეები ყოველდღიურ რეჟიმში პრინციპში არც უწუხან, ეს არის მათი ანჯვის პირდაპირი მიზეზი, ხო, რეალურად. და ამაზე საბოლოო ჯამში ამ საკითხებს ეს საკითხები ვერ ადის პოლიტიკურ დღის წესრიგში. რატომ ხდება ეს, ამაზე რომ ვისაუბროთ რა, როგორ ვერ ხერხდება ამ საკითხების არტიკულაცია პოლიტიკურ და საბოლოო ჯამში მედია დღის წესრიგშიც მათ შორის? აი ხე კონკრეტულად ეს ბოლო თვეების განვითარება რო ავიღოთ, არა, ჩამოდის სააკაშვილი, აპატიმრებენ, იწყებს შიმშილობას, ეს იღებს მე რაღაცა სრულიად დრამატულ სახეს, იმიტომ რომ ხელისუფლება მასზე ახორციელებს მართლა რაღაცა სადისტურ წამებას
არ უგვევს ყველანაირ კონვენციებს და გვიჩვენებს ამ კადრებს, რომელიც მართლა დარღვევებია რა. ხედავთ ადამიანზე შურის ძიებას, რომელსაც ახორციელებს სახელმწიფო. ამის პარალელურად აი საოცარი ესეთი ეგზალტირებული მოძრაობა, საზოგადოებრივი ჯგუფების, პოლიტიკური პარტიების, იქ დეპუტატები იწყებენ შიმშილობას, აი ჩემთვის რაღაცა მართლა ლიტერატურული მოვლენა იყო. პატა ბურჭულაძემ განაცხადა, რომ მოდის საშიმშილოდ საქართველოში. აი გეგონება, რომ ვიღაცა მწერალმა ფრანსუა რაბლემ გარგანჭუას კიდევ ახალი ვარიანტი დაწერა და ხოლმე იქ ჭამის ნაცვლად ხა აქ შიმშილობენ. აი მე შეიძლება არაჰუმანურია ხა რასაც ვამბობ, მაგრამ ქვეყანაში სადაც 200,000 ადამიანი მართლა შიმშილობს და შიმშილობს არაპროტესტის ნიშნად, არამედ იმის გამო, რომ აბსოლუტურ მინიმუმზე დაბლა იმყოფება, ესე წლევანდელი მონაცემებია რა. და შესაბამისად ხელისუფლებაც და ოპოზიციაც დაკავებულია იმ თემებით, რომელიც ქვეყნის ინტერესებთან ძალიან დაშორებულია ქვეყნის ინტერესებისგან და რეალურად აი ის რაც დღეს კატასტროფით ემუქრება ამ ქვეყანას, გაჟლეტით, ამოხოცვით, გადაშენებით და მოშლით, იმიტომ რომ აი რა სხვა რა ტერმინები დავარქვათ არა, ის გადადის მეხუთე პლანზე. მეორეზეც არა, მეხუთე პლანზე. საერთოდ იკარგება. არც ერთ პლანზე აღარ არის, არა? და შესაბამისად ეს გლადიატორული დაპირისპირება თავრობასა და ოპოზიციას შორის იქცევა ორივეს ინტერესებში არის, იმიტომ რომ არც ერთს, არც ხელისუფლებას და არც ოპოზიციას, გაერთიანებულ თუ გაუერთიანებულ ოპოზიციას არ გააჩნია, ასე მათ ინტერესებში არ შედის ქვეყნის რეალური პრობლემები, მოსახლეობის რეალური პრობლემები. არც საარჩევნო კამპანიების დროს ეს არ გამოვლენილა. აქ იყო ისევ და ისევ ერთი არის რუსეთი, მეორე არის დასავლეთი, აი ამ დაპირისპირებების კიდე უფრო მეტად დრამატიზაცია და კიდე უფრო მეტად დაშორება ქვეყნის რეალურ პრობლემებთან. აი რაც თქვი, მართლა არ ხდება ამ საზოგადოებრივი წუხილების რეპრეზენტაცია, პოლიტიკური წარმომადგენლობა ამ საკითხების. როგორ შეიძლება ეგ აიხსნას? რითი შეიძლება აიხსნას? ეს არის მართლა თქვათ იგივე ინტელექტუალური რესურსების დეფიციტი, თუ ეს წმინდად მართლა გააზრებული არჩევანი არის ამ პოლიტიკოსების მხრიდან, რომ აი ამ დღის წესრიგით ამ აჯენდით უნდა იმოქმედონ? ამაზეც რო ვისაუბრთ, აი რაში აწყობს მაგალითად ამგვარი დაშორება პოლიტიკოს ხალხისგან? ერთი იყო ეს ინტელექტუალური რესურსების არ ქონა, რომელიც რეალურად საქართველოს ძალიან მძიმე პრობლემა არის. ჩვენ ათეული წლებია თავს ვიტყუებთ ჩვენი კულტურულობით, ჩვენი განათლებულობით და სინამდვილეს შესაძლოა ფარატინა სიცურვე ხო, ანუ პირიქით, ანუ რეალურად უაღრესად დიდი დეფიციტია ანალიზის, ლოგიკური აზროვნების, საერთოდ უკვე მაგამდე ვართ მისული, ლოგიკური აზროვნების დეფიციტია. და მეორე ალბათ კიდე უფრო მეტად შეიძლება ითქვას პოლიტიკური პრობლემა, აი არსებობს პოლიტიკა პრემოდერნული, ეხლა ცოტა არ მინდა რომ ზედმეტად რაღაც ინტელექტუალურ სფეროში გადავიჭრათ, მაგრამ ხელისუფლების ფორმა ვთქვათ არა წინარე მოდერნულ ხანაში, აი ვთქვათ რა ვიცი მე-17-18 საუკუნების ევროპას თუ ავიღებთ ან სხვა ქვეყნებს არა, სადაც პოლიტიკა წარმოადგენს გარკვეული ჯგუფის არისტოკრატიის, მაშინ ფეოდალური არისტოკრატიის თუ რაღაცა ჯგუფის ძალადობას მოსახლეობაზე. მათ ინტერესებში არანაირად არ შედის იმ ქვეყნის არც განვითარება, არც მოვლა. ეს არის უბრალოდ რომ ვინ იგდებს ხელში ძალაუფლებას და ვის მორჩილობს ჯარის პატა. მეტი ინტერესი, აი ჩემ დაკვირვებაც ეს არის, აი და საარჩევნო კამპანიებსაც რომ შევხედოთ, ერთადერთი დაპირება, რომელიც მე მახსოვს აი საარჩევნო კამპანიის დროს, იყო გადასახადების დაკლება, რომელიც არის ნუ ჩვეულებრივი რელიგიური დოგმატიკა იმ პოლიტიკური ჯგუფების, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ ნუ აი სრული რაღაცა ბუნებაში არ არსებული ლიბერტარიანიზმი განახორციელონ საქართველოში. თუმცა რატო ეძახიან ამას ევროპას ან ევროპულ საქართველოს თუ ევროპულ პოლიტიკას და პროევროპულს გაუგებარია, იმიტომ რომ ევროპაში ეგეთი ქვეყანა არ მოიძებნება. ევროპის ფუძემდებლური ევროკავშირის ქვეყნები ამისი საწინააღმდეგოა თავიდან ბოლომდე ზუსტად ამ პოლიტიკის. მაგრამ თუ დელიგირებაზე მიდგა საქმე, აი მე ვფიქრობ, რომ ამ ხალხს ეს ხალხი მართლა წარმოადგენს აი 0.2% დელეგაციას. ისინი გამოხატავენ აი მაღალშემოსავლიანი მდიდრების ინტერესებს და მეტი
სხვა ჯგუფებს, სოციალურ ჯგუფებს, ფენებს, რომლებიც აბსოლუტურზე აბსოლუტურ უმრავლესობას წარმოადგენს საქართველოში, ინტერესების გამომხატველი და დამცველი არ ყავთ. შესაბამისად, იცი, აი, ეხლა რომ უყურებდი სააკაშვილის პროცესს და მანამდეც მის განცხადებებს, ეს ისევ და ის მე პუტინის პატიმარი ვარ, პუტინი, რუსეთი. ეს გვესმის ნაციონალური მოძრაობიდან, მათი მართლობის დღიდან მომდინარე, არა, რუსეთმა, რუსეთთან. აი ეს შვიდ ბრუნვაში ნაბრუნები რუსეთი წარმოადგენს ერთადერთ გზავნილს. ჩვენ ვართ დასავლეთი და ყველაფერი დანარჩენი, ვინ ჩვენ გვიპირისპირდება, არის რუსეთი. დღესაც 18 წელი არის გასული ამ დღიდან, ერთიანობაში 2-9 რო გავაერთიანოთ, იგივე არაფერი არ შეცვლილა. საერთოდ არაფერი არ შეცვლა, არც საკუთარი პოლიტიკის გადაფასება. ანუ გამოდის და ისევ რაღაცა ქადაგებს. ეს მისი უფლებაა, რა თქმა უნდა. გასაგებია, რომ ბიძინა ივანიშვილი მართლა რაღაცა ურჩხულივით რო აზის ამ ქვეყანას და ყველა პრივატიზაცია მოახდინა ქვეყნის და სასრული ჯიბეში ჩადება სახელმწიფოებრიობის და მოშლა, იმიტომ რომ მის ინტერესებშიც არის, მაგრამ რამ გახადა შესაძლებელი აი ამ მერკანტილური ბიზნეს მენტალიტეტის, ამ სოვდაგრული მენტალიტეტის ტოტალური ფორმატ ქცევა. რა განსხვავება ამათ იდეოლოგიის, ოლიგარქიულ იდეოლოგიასა და იმ იდეოლოგიას შორის, რომელიც გაერთიანებულ ოპოზიციას და მის ლიდერებს აქვთ? რა სხვაობას ვხედავთ იქ? ზუსტად იგივე შემცირება, ანუ ისევ და ისევ 0.2%-ზე, რომელსაც თვითონ განასახიერებენ, მათი ინტერესების დამცველი უნდა იყოს ეს სახელმწიფო. ხო, იდეოლოგიურ სხვაობაზე როცა არის ხოლმე საუბარი, ერთის ხრო მახსენდება 2020 წლის წინასარჩენო პერიოდი, როცა მართლა უპრეცედენტო სიმრავლე იყო არჩევნებში მონაწილე პარტიების. და ამას თან ახლდა მუდმივად მოწოდებები, რომ როგორ შეიძლება არჩევნებზე არ წავიდეთ, როცა ამდენი პარტია იღებს მონაწილეობას და როგორ შეიძლება ამდენი პარტიიდან თუნდაც ერთ-ერთმა არ დაიმსახუროს ჩვენი სიმპათია. და თითქოს პარტიების სიმრავლეზე ავტომატურად პარტიების სიმრავლე ავტომატურად ჩათვლია ხოლმე, რომ რეალურად არჩევანი მართლა არის მრავალფეროვანი და მოქალაქეებს ნებისმიერი პოლიტიკური პრეფერენციების მქონე შემთხვევაში შეუძლიათ საკუთარი ინტერესების პოვნა ამ პარტიებში. ერთი ეს რეალობა არის და მეორეს მხრივ რამდენიმე დღის წინ ფრიდრი ჰებერტის საინტერესო კვლევა დაიდო, როდესაც შედარებული იყო ორი ყველაზე ძლიერი პარტიის ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ხედვები და საკითხების აბსოლუტურ საკითხების ნახევარში პრინციპში ჩანდა, რომ ამ ორ პარტიას აბსოლუტურად ერთდაიგივე ხედვა აქვს ამ პოლიტიკური საკითხების. საბოლოო ჯამში ამ კვლევის მთავარი დასკვნა იგი იყო ზუსტად, რომ არსებობს ქვეყანაში არა პოლარიზაცია, არამედ რადიკალური რიტორიკა. და რომ სინამდვილეში ამ პარტიების პოლიტიკური თუ ხშირ შემთხვევაში ეკონომიკური ხედვებიც მათ შორის ბევრ რამეში არის იდენტური. აი ამაზეც ვისაუბროთ, რამდენად ბრავალფეროვანია რეალურად ჩვენი პოლიტიკური არჩევანი და რა ტიპის არჩევანის გაკეთება უწევს ხოლმე ადამიანს, როცა ის ყველა ამ დისკომფორტის მიუხედავად მაინც მიდის არჩევნებზე ვიღაცისთვის ხმის მისაცემად. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ წლევანდელ ადგილობრივი არჩევნების დროსაც და შარშან საპარლამენტო არჩევნების დროსაც უბრალოდ კიდე შეტევა და შეურაცხყოფელი ფორმით შეტევა მიდიოდა თვითონ ამ მრჩეველზე პარტიების მხრიდან, ოპოზიციისგანაც და სახელისუფლებო პარტიების მხრიდანაც, ზუსტად ის, რომ რას ქვია არჩევანი არა გაქვთ, კი შეიძლება ორივე ერთნაირი ნაგავია, მაგრამ აი ახლა უნდა აუცილებლად ეს ავირჩიოთ და ვინც არ აირჩევს და ნუ წყევლა და შეჩვენება მიდიოდა და სრული შეურაცხყოფები. აი იმ ადამიანების, რომლებიც ხვდებიან, რომ რეალურად არანაირი განსხვავება ივანიშვილის ოლიგარქიულ სისტემასა და ოპოზიციელ მცირე ბიუჯეტიან ივანიშვილთან შედარებით ოლიგარქებს შორის, თუ მიკრო მინი ოლიგარქებს შორის არ არის. ანუ რა განსხვავებულ ხედვა? ერთიც და მეორეც არის ლიბერტარიანული პლატფორმის. არავის, აი იქნება ახალი პარტია პირველი, რასაც აცხადებენ, ჩვენ ვართ მემარჯვენე პარტიები. ანუ რეალურად, აი თქვათ, მოდით ფაქტებით რო ვილაპარაკოთ, რუსეთი გასაგებია, ხო ამაზე ორი აზრი არ არის, ოკუპირებულიც ოკუპანტი ძალაც არის, იმპერია, რომელსაც გამოეყავი და რა თქმა უნდა თავის ინტერესებს ფშია, მით უმეტეს იმ აგრესიული მართლობის სისტემიდან გამომდინარე, რომელიც პუტინმა შექმნა, გასაგებია, რომ კეთილი მეგობრული და მეზობლური ურთიერთობა მას არ უნდა და მაქსიმალურად შეეცდება, რომ აქ არის. მაგრამ როდიდან იწყება
საქართველოს ეროვნული ქონების გაყიდვა და გადაცემა რუსეთის რუსული კომპანიების ფლობელობაში. და ვინ ახორციელებს ამას? აი დავიწყოთ 2004, 5, 6, 7 წლები. 7 წელი ხო ითვლება, რომ აი რაღაცა მილიარდებში ავიდა ბიუჯეტი. რის ხარჯზე ავიდა იმით, რომ გაიყიდა ბორჯომი, ჰესები გაიყიდა, რკინიგზა, ანუ აი ბანკები, ანუ ის რაზეც დგას აი ამ გაძვალტყავებული ქვეყნის ეკონომიკა გადაეცა პრივატიზაციის, აი ფეტიშისტური პრივატიზაციის მეშვეობით ძირითადად რუსებს. და როგორ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი ამ დროს საომარ კონფლიქტში შედის საქართველოს რუსეთთან და მაინც რუსები რუსული კომპანიები ეუფლებიან ყველაფერს. ბენზინი, ეს ანუ ნავთობი, ენერგორესურსები, ყველაფერს ყიდულობს უკვე სააკაშვილის დროს, კი არა, მისით იწება, ხო? სრულია ეს დაჩქარებული ტემპით გადაცემა რუსული კომპანიების ხელში. ვი ეს აქედან გამომდინარე, აქ პუტინზე და სხვებზე გადაბრალება, რომ ისინი რუსულ პოლიტიკას ახორციელებენ, მე მგონია, რომ ეს არის მაინც რაღაცა აი მოსახლეობისთვის ისევ თუ გარდათვალებში ნაცილ შეყრისა. აი რაც შენ თქვი, რომ რადიკალიზაცია, რიტორიკული რადიკალიზაცია, საშინლად აგრესიული ფორმით. ღარიბაშვილი, კობახიძე, ეს არის რაღაცა აგრესიული აგრესორები, ესენი ეს შეიძლება ცივილიზებულ სამყაროში ესეთი პოლიტიკოსები ვერ იარსებებდნენ. არ მე ვერ წარმომიდგენი, ეს არის რაღაცა მართლა ან ტოტალიტარიზმის, ან რაღაცა ჩვენსავით არ შემდგარი ქვეყნებისთვის დამახასიათებელი, რომ უმაღლესი თანამდებობის პირი გამოდიოდეს და როგორც ქუჩის ძველი ბიჭი თუ რაღაცა ორღობის ძველი ბიჭი იგინებოდეს და ილანძღებოდეს და ანუ მაქსიმალურ რადიკალიზაციას ახდენდეს ყველაფერს. მათი დღის წესრიგი არანაირად არ გამოხატავს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის დღის წესრიგს და მათ პრობლემებს. რაც არ უნდა იძახო პუტინი და რუსეთი და გავრილოვი და პოზდნერი კიდე და რა ვიცი ალბათ ხა იმას კი დოსტოევსკი აგრძელოთ და ანუ აი ამ ბოდვებზე არ რეაგირებს მოსახლეობა, იმიტომ რომ იმას შია, ის კვდება, ის მომავლის პერსპექტივა აქვს დამთავრებული. ივანიშვილი ეუბნება რომ 2 მილიონი წადით და იქ მონებათი ცხოვრეთ, იმუშავეთ ევროპაში თუ სადღაც და მე ის ფულები ჩამოაგზავნეთ აქ, იმიტომ რომ მეტი არაფერი ეკონომიკაში არ ხდება და ისიც რომ თვითონ მიითვისონ და ბანკებმა მიითვისონ და საკრედიტო ინსტიტუტებმა მიითვისონ და აი სად არის აი ხალხის ხმა და ხალხის ხმის გამოხატულება? მე მართლა ლევან ზურაბაშვილის შაშანდელი აი ამ გამოსვლის გარდა, აი ამ აქციის, აი ამ მართლა ძალიან დატანჯული ადამიანის სასოწარკვეთილი კივილის გარდა მე არ მახსენდა. ყველაფერი ძალიან შესაძლებელია. მაგრამ რეალურად ხო შესაძლებელია უკვე და ნახევარი საქართველოს მეტი დაუკური არის აი ამ პრობლემების გამომდინარე. ამ სიტყვებით მიმართა მოსამართლეს ლევან ზურაბაშვილმა და 20 ნოემბერს მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში შეჭრის მიზეზებზე ისაუბრა. ერთი წლის წინ დაახლოებით გაჟღერებული ეს პრობლემები დღეს ძალიან საინტერესოდ შემოვიდა ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში. და ვნახეთ რამდენიმე დღის წინ პრემიერის გამოსვლა, სადაც ზუსტად იმ პრობლემებზეა საუბარი, რაზეც, როგორც თქვი, ლევან ზურაბაშვილი საუბრობდა, ხომ, თავის დროზე. საუბარი არის აზარტული თამაშების რეგულაციაზე, იგივე წამლების ფასების რეგულაციაზე, ასევე, ვთქვათ, სოციალური შემწეობის რეფორმაზე. ერთი შეხედვით საინტერესო არის, რა საკითხების შემოტანას ცდილობს ხელისუფლება დღეს პოლიტიკურ დღის წესრიგში. და მეორე მხრივ, აქ ასევე კითხვა უნდა დაისვას, როგორ არის ეს საკითხები დაყენებული და რამდენად შესწევს საერთოდ ამ ხელისუფლებას უნარი, რომ ამ საკითხებზე რეალურად იმუშაოს და რეალურად რაღაცა ხელშეწყობის შედეგები დაიდოს თუნდაც. აი რანაირად რა ლოგიკით შემილია ვენდოთ, შეგვიძლია ვენდოთ პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს, რომელიც რამდენიმე თვის წინ აცხადებდა, რომ გონიოში უნდა აშენდეს ახალი ქალაქი, კაზინოების და ბანკების ქალაქი. აი ხა რამდენ სამი თვე გავიდა და გვეუბნება რომ რეგულაციები შემოგვა, ანუ ვის გვატყუებენ, ანუ რა პროპაგანდა მიდიოდა იგივე აი ამ გაურკვეველი ჰესების მშენებლობის, რომ ინვესტიცია შემოდის და უყავთ და ენერგო დამოუკიდებლობა და უცებ ყველას გაახსენდა რომ თურმე რუსეთზე ვართ ენერგო დამოუკიდებული და ნეტა დაუსვათ შეკითხვა, აბა ვინ გახადა საქართველოს რუსეთზე ენერგო დამოუკიდებული? რა ლოგიკით უნდა ვენდობოდეთ მათ, როდესაც ურთიერთ გამომრიცხავი არის მათი ქმედება და უცებ რაღაცა ტიპის განცხადებებია რა. რატო ვერ შეაფერხეს ის, რომ პანდემიის დაწყების
თანავე ლოკდაუნ პირველივე ლოკდაუნის შემდეგ 10% იზრდება ფასები წამლებზე, სუპერმარკეტებში. ეხა უკვე ვეღარც დავთვლით რამდენად არის გაზრდილი რა. არც ერთ ევროპულ მაღალგანვითარებულ მდიდარ ქვეყანაში იმ უიაფეს ევროპულ პროდუქციას, რომელიც აქ ჩამოაქვს და გვასაღებენ როგორც საუკეთესოს და მაგი მართლა გერმანულია, მაგრამ ის გერმანული გუთუნდ გუნსტიგრო აწერია და სპარი რო ყიდის რაღაცა ასტრონომიულ ფასებში, ის არის ყველაზე იაფი პროდუქცია, რომელსაც მართლა ისე უმუშევრები და გაჭირვებული ხალხი ყიდულობს. და ბალი ხარისხის პროდუქცია. და აქ გვასაღებენ როგორც უძვირეს რაღაცას და არჩევანის საშუალებას რო არ გიტოვებენ. ეს არის ფაქტობრივად, აი მართლა რაღაცა ძალადობა, ორკესტრირებული და შეთანხმებული ძალადობა ბიზნეს ელიტებსა და პოლიტიკურ ელიტებს შორის, რომლებიც რეალურად ერთი და იგივე არიან რა. ფარმა ბარონები არიან დეპუტატები და თანამდებობის წევრები, თანამდებობის პირებია რა. ვინ თავის თავის საწინააღმდეგო უნდა გააკეთონ? ანუ აი რა ლოგიკით შეიძლება ან ერთს, ან თავრობას, ან მის ამჟამინდელ ოპოზიციას ვენდოთ? რატომ უნდა ავნონ მათ საკუთარ თავს და საკუთარ უსაზღრო შემოსავლებს და უსაზღრო წურვილს კიდევ უფრო მეტი ქონების დაგროვების? ცხადია რაღაცნაირად რეალური იდეებისგან, რეალური თქვათ წუხილებისგან არის ეს დაცლილია ჩვენი პოლიტიკური სფერო, რომელსაც ბეორნაირი სახელი შეიძლება დავარქვათ. და ლოგიკურიც არის, რომ რაღაცნაირად ესეთი სიცარიელე იუსებოდეს, თქვათ, დემოკრატიული ქვევიდან წამოსული ინიციატივებით. ბოლო წლებში ჩვენ რამდენიმე ეგეთი საინტერესო ინიციატივა ვნახეთ. ზოგადად, პირველ რიგში ზოგადად რომ ვისაუბროთ, აი ესეთი ცარიელი, რაც ვაკუუმი იდეებისგან დაცლილი სივრცე, რამდენად კარგი გარემო არის იმისთვის, რომ ქვევიდან წამოვიდეს დემოკრატიული ინიციატივები, სახალხო ინიციატივები. და შემდეგ ასევე ეგეც საინტერესოა, ასეთ ინიციატივებს ჩვენს რეალობაში რა ემართებოდათ ხოლმე საქართველოში? მე ვიტყოდი, რომ ზოგადად ეს აი კაია რო ეგ ბოლო ფრაზა რაც თქვი, რომ რა ემართებოდათ ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის იყო ძალიან ძლიერი იმპულსი, პროტესტის იმპულსი. და თუ გავაანალიზებთ კარგად და ყურადღებით და ლუპით შევხედავთ, ეს ყოველთვის ატარებდა ძალიან ძლიერ სოციალურ მოხდს. ეს სოციალური მუხტი ყოველთვის ითარგმნებოდა რომელიღაცა პოპულისტური ფორმაში. იქნებოდა ეს შოვინიზმი, იქნებოდა ეს მართლა რაღაცა ველური ნაციონალიზმი, ეთნოცენტრისტული ნაციონალიზმი, რომელიც ამ ქვეყნისთვის სრულიად გამანადგურებელი აღმოჩნდა და მარტო სხვებს ნუ ვაბრალებთ ყველაფერს, რაც ჩვენი ხელით გვაქვს თვითგრევა ჩატარებული, ისევ და ისევ რომელიღაცა ჰიპერნარცისი ლიდერის სიყვარულით თუ მასში შეყვარებულობის გამო რა. და შესაბამისად აი დემოკრატიულ ინიციატივას რაც შეეხება, მე წლის პირველ ნახევარში ძალიან ოპტიმისტური ვიყავი და მთელი რა ვიცი ჩემში არსებული რაც კი შეიძლება ყოფილიყო რწმენა თუ აქტივისტური იმპულსი იყო მიმართული აი სწორედ იმისკენ, რომ საქართველოში გაჩნდა უცებ აი ამ ვაკუუმში, კორუმპირებულ ელიტარულ ვაკუუმში გაჩნდა რაღაცა ტიპი სახალხო იმპულსი და სახალხო მოძრაობა მართლაც დემოკრატიული ფორმის. და ჩვენ ვერ გავთვალეთ მთავარი. უფრო დიდი მთავარი რეპრესიული ინსტიტუცია საქართველოში, ყველანაირ სუსზე და ყველანაირ სპეცდაზებზე და სპეცდანიშნულების რაზმებზე და თვალების თხრებზე უარესი, რაც კი არსებობს. ეს არის საქართველოს მართლმადებელი ეკლესია და მისი საპატრიარქო. მთავარი სადამსჯელო სპეცსამსახური საქართველოში, რომელსაც დღესდღეობით აქვს სრული ძალა იმისა, რომ ნებისმიერი სახალხო პროტესტი გაანეიტრალოს და ჩაახშოს. ვისი დავალებით გააკეთებს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს ინსტიტუცია არის სწორედ აი ამ ორ პოლარულ პოლიტიკურ ფრთას შორის მესამე რეალური თავარი მოთამაშე, რომელიც თითქოს არ ჩანს, რომელსაც ხანდახან დავცინით, ვაშაყირებთ, იქ აიფონების მოყვარულები, ქონების რაღაცა, აი რაღაცა ნარკობარონები ვით რო გამოიყურებიან ეს ეპისკოპოსები და სინოდის წევრები და სასაცილოდ მიგვაჩნია ეგ ზოგის რაღაცა ტანსაცმლის ფეტიშიზმი აქვს, ზოგს მანქანების ფეტიშიზმი აქვს და მათი რაღაცა აგვირახსნილი დეკადენტური ცხოვრება და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში აი უცებ გამოვლინდა ნამხვანის მოძრაობასთან მიმართებაში. ვის ქონია ძალა
და ეს კიდევ ბევრ სხვა ტრაგიკულ ამბავს გვიჩვენებს, რომელიც ჩემი აზრით საეჭვოს ძალიან ძიმე დარტყმა იყო ჩემთვის. არა მხოლოდ იმიტომ, რომ მე ამ მოძრაობის ძალიან ძლიერი მხარდამჭერი ვიყავი და იმ იდეების ბოლომდე მხარდამჭერი ვრჩები, რომელიც იდეებსაც ეს მოძრაობა აშღერებდა, მაგრამ მე გამიჩნდა სერიოზული ეჭვი ამ იდეების ბოლომდე მიყვანისა, იმიტომ რომ აი მარტივი ანალოგია რო ავიღოთ. მე ძალიან ხშირად გამიგონია, რომ რას ლაპარაკობთ ახლა აქ მოშიმშილე სააკაშვილზე და ვიღაცაზე, როდესაც ყოველდღე ხან შენებლობის დროს იყუპება ტყაპატყუპით ხალხი, ხან შიმშილით იხოცება ხალხი, ხან ეპიდემია, ან პანდემია კლავს ათობით, ათეულობით ადამიანს ყოველდღე და ასე შემდეგ. იცით რა არის? აი ეს ხო ვიცით რა არის? ჩვეულებრივი ლოგიკა, სამწუხარო რეალობა, უპირატესობა ენიჭება იმას, ვისაც აქ ძალაუფლება. ვინც არის ძალაუფლების მქონე ადამიანი, ეკონომიური იქნება სიმბოლური კაპიტალის ფლობელი თუ პოლიტიკური კაპიტალის ფლობელი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ვიღაცა მიეკუთვნება იმას, აი სააკაშვილს რო წრევა მოუწია ამაზე მისი რაღაც მოსახლეობის 40%-ს მაინც ასევე წრევა უწევს, მაგრამ 40% რო დაიხოცოს ერთ დღეს, არავის რეაქცია არ ექნება გარდა იმისა, რომ Facebook-ზე smiles და ხატავენ ცრემლიანს და იტყვიან ვაიმე დღეს რამდენი ადამიანი დახოცილა თურმე. მაგრამ აი ხა მიშა როგორ არის, მოდი ის ვნახოთ. და ეს ბუნებრივია, იცი, აი ისევ ამ ქვევიდან ამოზრდილ ინიციატივებზე მინდა რომ რაღაცნაირად ამ საკითხით დავასრულოთ საუბარი. ერთია რომ მართლაც ჩვენ ბოლო წლების გამოცდილებები გვიჩვენებს თუ რამდენად მძიმე და რამდენიმე ეტაპიანი დაპირისპირებების თუ დაბრკოლებების გადალახვა უწევთ ხოლმე ამ ინიციატივებს, ხო, შეიძლება იყოს ერთი ადამიანის პროტესტი თუ რაი კოლექტიური პროტესტი ადამიანების ჯგუფის. და ნამოხვანის მოძრაობა ამისი ძალიან კარგი მაგალითი არის ასევე ნამდვილად. ფაქტია, რომ ესეთი ინიციატივები იშვიათად, მაგრამ მაინც იქმნება ჩვენთან, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ინიციატივებს იშვიათ შემთხვევაში აქვს ხოლმე პოლიტიკური მხარდაჭერა და რაც ვთქვით, ასევე გამოსარჩევია ის, რომ ასეთი ინიციატივების მიმართ უკიდურესად გულგრილია, მინიმუმ გულგრილია აი ეს ინტელექტუალური თუ კულტურული ელიტაც მათ შორის. რამდენად არსებობს საერთოდ იმისი პერსპექტივა სამომავლოდ, რომ მსგავს ინიციატივებს, რომელიც ქვევიდან შეიძლება იყოს ამოზრდილი, ჰქონდეს საბოლოო ჯამში ან პოლიტიკური, ან კულტურული მხარდაჭერა და რამდენად აუცილებელი არის ასეთი მხარდაჭერა იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში რაღაცა შედეგს მიაღწიოს, ამა თუ იმ მოძრაობა იქნება ეს თუ საბოლოო ჯამში, არ ვიცი რა. ვცდილობ ხე პასუხის დროს ჩემი საკუთარი პესიმიზმი თუ ნიჰილიზმი დავძლიო და ვთქვა, თუ რაი პირველიაც მახსენდება ისტორიული ანალოგია თომას მიუნცერი და გლეხთაომი გერმანიაში და უცებ როგორ ჩაახშო აი ვითომ გამათავისუფლებელმა ელიტამ და მარტინ ლუთერის მხარდაჭერით აი ეს მოძრაობა და ამოჟლიტეს ეს საცოდავი ხალხი, რომლებიც ზუსტად აი ესეთი სრულიად მართალი მოთხოვნებით და მართალი მიზნებით მოდიოდნენ. ანუ ის რომ თქვათ სიტყვაზე ნამახვანის მოძრაობამ შეძლოს მართლა პოლიტიკურ მოძრაობად ქცევა და შეაშინოს, ესენი მეხოთ შეაშინა მაისში მათმა ჩამოსვლამ ქუთაისმა კიდევ უფრო მეტად ვიდრე თბილისმა, ანუ თბილისისთვის არაჩვეულებრივად იმუშავეს სწორედ აი ეგრეთ წოდებულმა ელიტებმა, მედიამ, ცილისწამებლური კამპანიები, დეზინფორმაციი, ზუსტად ოპოზიციური მედია, პარტიული მედია ყო ჩვენ დამოუკიდებელი მედია საქართველოში არ არსებობს, არა. აი რო ლაპარაკობთ კლანებზე. სასამართლო კლანი, ხო? კი ბატონო, კლანი გასაგებია, რომ კლანია. რომელიმე სფეროში არ გვყავს არის ესეთი სფერო, რომელშიც კლანები არ მართავენ? კულტურის სფეროს ვინ მართავს? რამდენიმე ოჯახის კლანი მართავს თელ კულტურ, აკონტროლებს თავიდან ბოლომდე ყველაფერს. ყველას კუთხეს და კუნჭულს. არა მარტო ეკონომიკურ სფეროზე არის, ინტელექტუალურ, კულტურულ სფეროებზე არის, მედიაზე, თავიდან ბოლომდე კლანები აკონტროლებენ, არა? და წარმოგვიდგენია, რომ ისინი საკუთარი ნებით ვინმეს შეასუნინებენ, ცხვირში აყოფინებენ იქ. ანუ სახალხო მოძრაობის გაჩენა, ან მართლა დემოკრატიული მოძრაობის გაჩენა, ან დემოკრატიის გაჩენა აწყობს დღეს ქართველ ინტელიგენტს თუ ინტელექტუალურ, აღარ არის ინტელიგენცია გაბატონ, ინტელექტუალურ კლანებს თუ აწყობთ, იმიტომ რომ ეს ხო ნიშნავს მათი ძალაუფლების, მათი კორუმპირებული პოზიციების დაკარგვას.
რის სახარზე არსებობს ეს საქართველოს არის ერთი დიდი მრავალფეროვანი კლანი, რომელიც პოლიტიკურად ხან იქით გადაიხრება, ხან ხოცი იქნება, ხან ნაცი იქნება. და არ მოხდება არანაირი რევოლუციური ცვლილება, მე სიმბოლურად ვლაპარაკობ, ან დემოკრატიული ცვლილება, მხოლოდ ამ მხოლოდ რომელიმე პოლიტიკური ხელისუფლების შეცვლით, არამედ სწორედ აი ამ ჩაბეტონებული, გამყარებული კლანური მართველობის ყველა სფეროში. ყველგან ყავს ბიძინა, ყველგან ყავს მიშა, ყველგან ყავს ღარიბაშვილი და ყველგან ყავს, რა ვიცი, თავისი კარის მეხოტბეები, ერთს თავისი პოეტები ყავს, მეორეს თავისი პოეტები ყავს. ხო, რაც როგორც პესიმიზმს ვერავწდებით ამ საუბრის დროს, და ხო იმის რაც რადიკალური ცვლილებები გამოიწვიოთ, ცხადია, პრობლემის სწორი იდენტიფიცირება მნიშვნელოვანი არის და მთელიეს წრე, რაც დავდივართ, ხო, ის რომ ვთქვათ, მხოლოდ ერთი პოლიტიკური ფიგურა შეიძლება ანასრულებდეს მეორეს, მაგრამ სისტემა არ იცვლება. ამის აღიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება არის ხოლმე მათ შორის ისიც, რომ ეს ძალაუფლების დაბალანსება მოხდეს პოლიტიკურ სივრცეში, იმისთვის რომ ერთ კონკრეტულ პარტიას, ერთ კონკრეტულ ძალას აღარ ქონდეს ეს ჭარბი ძალაუფლება, რომელსაც მერე იყენებს, რა თქმა უნდა, საკუთარი ვიწრო კერძო ინტერესებისთვის. და ცხადია, აქაც მნიშვნელოვანი არის ის საბოლოო ჯამში, რომ ეს პარტიული განსხვავებულობა მათ შორის გულისხმობდეს იდეურ განსხვავებულობასაც, იდეოლოგიურ მრავალფეროვნებასაც, იმისთვის რომ უბრალოდ ორივე მხარეს ერთ და იგივე იდეები უბრალოდ განსხვავებული სახით არ ხვდებოდეს.